μάλλοντας αντιβές άλλης ηριακέ άτομης βιτσάζε καυτινεβού μάματα ξενεβά ρουσέτης βιτσάζε καυτινεβού μάματα τα δέλα. Και βέτος αρκετάβλη ეს არის საოცარი წმინდანები, წმინდა დანა. ეს ქვეყანა ქრისტიანებმა კარგად ვიცი, რომ ამაოვება ამაოვებათა. ქრისტიანი, ვინც ნამდვილი ქრისტიანია, რა თქმა უნდა იცის. მაგრამ, თუ ალბათ იმ დროს როცა არ ვიყავით, ისეთ ქრისტიანებმა მონაკვეთი მიმართ აბსოლუტურად ან ის ხალხი, ვინც არ ცხოვრობს ქრისტიანულად, არ ესმის ქრისტიანული სასი, მათთვის და ალბათ მაშინ ჩვენთვის ეს ქვეყანა ყველაფერია, ყველაფერი. და ადამიანი, ესეთი ადამიანი არის მოხიბლული. მას ამ ქვეყანას უწოდებს და უყურებს როგორც სამოთხის ადგილს და მუდამ-მუდაკო ისე მოეწყოს, ისე მოეწყოს, რომ იყოს ამ ქვეყნად მარანდულად ბედნი, სერტო, არაეკლესიური ადამიანი გავს, აი იმ სექტის წარმომადგენელს ამერიკაში ვარ სექტა. მარად ვიცხოვრე, ესე იგი ამ ქვეყნად. მარად ესეთი სექტა, რომლებიც ამბობენ სექტის წარმომადგენლები, რომ დედამიწაზე არ გამოვკვდებით არასოდეს და როცა კვდება სექტის წევრი, ამბობენ მას წმენა დაარდა და იმიტომ მოკვდეს. მაგრამ ესეთ ტიპშია ყველა ადამიანი. ვინც არ ეკლესიურად ცხოვრობს, ჩვენ ვიცით, რომ ეს ქვეყანა ძმანობა და არის ამაოვებათა ამაოვება. მოციქული წეს, ამბობს მოციქული, რომ ეს ქვეყანა ბოროტებასაზე და ძებდა მთელი კაცობრიობის ისტორია. ამის ნათელი გადასტუმება ჩვენ ხედავთ. ამდენი გაუტანგი, ამდენი შური, ამდენი ზიზღი, ამდენი ბოროტება, რაც კი დედამიწაზეა, აშკარად ვხედავთ, რომ ეს არ არის სამართლის ამბავი. იმდენად არის ბედნიერი ადამიანი ამ ქვეყნად, რამდენადაც არის ღვთის ხაპანის წევრი და რამდენადაც არის ეკლესიის წევრი და რამდენადაც ცხოვრობს ქრისტეს ცნებებით მანდა და აი ათონის მთა, ეს არის ერთ-ერთი უდიდესი სასწაული, აი როგორც მართლმადიდებლობის მტკიცება იარ ჭეშმარიტი, როგორც დაეპირიციაცია, როგორც სხვა მრავალ რას ხშირად ის შესახება ჩვენ საუბრობ, აი ერთ-ერთი გამადასტურებელი და ერთ-ერთი ჭეშმარიტების, მართლმადიდებლობის ჭეშმარიტების, ეს არის ათონის მთა. იმიტომ რომ არცერთ სხვა რელიგიას მამინდა თანო, არცერთ სხვას ესე ამდენი საუკუნე, ათასი წელი, ესე მოწესრიგებული ასეთი მრავალრიცხოვანი მონასტერი ერთობლივად ვადიდებდნენ ყოველდღიურად 1000 წელი არცერთი დღე წირვა არ გამოტოვებულა თითქმის არცერთ ტაძარში, არცერთ სტიჩში და ეს არის უშტი გადასწრება იმისა, რომ მართლმადიდებლობის ჭეშმარიტების ათონის მთა. რამდენი დიდი წმინდანი ზუმოვარცი ამ ხაზზე ძმანობდა და ნუ და მე მინდა ჩვენ და სახელო და ჩვენ და სასიხარულო იცით ჩვენ, მაგრამ კიდევ შეგახსენო და ვიც არის მა მოახსენო, რომ როდესაც ჩვენ ვამბობთ ათონის მამათა ქსენებმა და მოიხსენიებ და ქსენებ ამ წმინდანებს, ეს აუცილებლად შეერთებულია ქართველ წმინდანებთან. იმიტომ რომ ათონის მთა დაარსა ათანასე დიდმა, ათანასე ათონებმა 1000 საუკუნეში, რომელიც იყო დედით ქართველი და არ ვიცი ამის გამო, არ ვიცი სულიერების, ალბათ ყველა ერთად, ყველაფერი ერთად, ქართველთა დიდი სწრაფვის გამო სულიერებისადმი ათანასეს ირგვლივ უამრავი ქართველი შეიქმნა. მათ შორის მამაშვილი ერთი იოანე მთაწმინდელი და ერთიმე მთაწმინდელი და ათონი დაარსა ზუსტად აი ამ სამმა დიდმა წმინდანმა: ათანასე, იოანე და ერთი. პირველი დიდი ლავრა მათ ააშენეს და ესე იგი იქ იყო ბერძენთა და ქართველთა სიმრა. და როდესაც ეს
საოცარი მამა ათანასე ათონელი გარდაიცვალა, გარდაცვალების წინ დატოვა ანდერძი, ჩემს მერე ათონის სულიერი მამა იქნება ექვთიმე ქართველი. როდესაც მე მინდა დღეს მე ვიმოგზავნე რამოდენიმე ჯერ ათონის ფაზე და მინდა ამ მოგზაურობის შთაბეჭდილებები მოკლედ კიდევ ერთხელ გადმოგცეთ. ამბად რავაჯერ მიქვია, ბევრს მოუსმენია, მაგრამ არ იქნება მე მგონი მოსაწყენი ქვეყნის. პირველად 1992 წელს იცით, ყველა პერიოდი იყოს საქართველოს გამძიმე ვითარება იყო, ათონზე მაშინ თითქმის არავინ დადიოდა და რაღაც ასე თქვა, რამოდენიმე სასულიერო პირს მოგვიწი ათონზე გამგზავრება. მე არ ჯეროდა რომ ათონზე წავიდო, იმიტომ რომ იმდენად მე უცნობელი იყო ათონი ჩემთვის, ჯერდი საზღვრები ჩაკეტილი იყო, საბჭოთა კავშირი იყო იმ პერიოდისთვის, აი სუსხაპარდა საბჭოთა კავშირი, მას საზღვრები დაკეტილი იყო და აი პირველი მცდელობა იყო საზღვრების გახსნის, მაგრამ რა თქმა უნდა ყველას არ უშვებდა და არაფრით ამ ჯეროდა რომ ჩავიდოდი ათონის თავზე. დავთანხმდი სასულიერო მეგობრებმა, სასულიერო პირებმა ესო წავიდეთო, დავთანხმდი და ფიქრობდი რომ ალბათ საზურამდე მივალ და მე აღარ გამიშვებია, მაგრამ გამიშვეს. უკვე მიმოგზაურობდი თურქეთში და იცით ვერ თურქეთი ძველი საბერძნეთია, ბიზანტია, სწორად ყველაფერი პირველი მშვიდივე მსოფლიო ხრება მოხდა თურქეთის ტერიტორიაზე. ადგილობრივი კნებები, რომელიც ჯულისკან შევიდა, ყველა თითქმის თურქეთ დღეს თურქეთის ტერიტორია, სადაც ჩატარდა ეს კნება. წმინდა ნინო, წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი, ბასილი დიდი, იოანე ოქროპირი, სადაც დაიბადნენ, სადაც მოღვაწეობდნენ, გრიგოლ ტეროფესარიელი, უამრავი სხვა, ყველა აი ეს დიდი წმინდა ამები და დედები იყვნენ იმ ტერიტორიიდან დღესო თურქეთია და რაღაცნაირად ისეთი დათრგუნული ვიყავ, რომ ფიქრობდი, რომ აი ასე წმინდა ადგილზე რატომ დაუშვიფავ, რომ მოხდა, რომ დღეს აღარ არის ქრისტეს დიდება ხატავ და აი ესეთი სიტუაცია. სულ ფიქრობდი და ვიცოდი, რომ ცოდვების გამო მოხდა, ბერძენთა ცოდვების გამო, მაგრამ რაღაც აი მაინც ეს თეორიულად ვიცი, პრაქტიკულად ესეთი აზრები მოდის და თან შიგადაში გვაჩნდები, რომ თურქეთის ტერიტორიაზე ძალიან კარგად ეცვა ქალებს, კარგად როგორზე და როგორც ქრისტიანებს უნდა ეცვა ძველი კაბები, დაფარული ხელი და ასე შემდეგ. და ერთი მომენტში ვიფიქრე, ბერძნული მონასტრებიც ხომ არ არის დედათამეთქი, ზოგიერთი ისე დაგიოდა, როგორც ზუსტად მონასტრები ჩვენ ფაქტული მართლმადიდებლური დედათა მონასტრის ჩაცმულობი მონასტრები, აი ზუსტად იმნაირი. მაგრამ მე მითხეს მე რომ არის თურქები არიან და აი ეს მთელი თურქეთი გავიარეთ ხიძზე აზიიდან ევროპაში რომ გადადის კონსტანტინოპოლში სტამბოლი დღევანდელი, თქვენ იცით რომ კონსტანტინოპოლი არის იყო მსოფლიო დედაქალაქი მთელი 11 საუკუნე მართლმადიდებლური ქალაქი, სასწაული ქალაქი, ბერძნული ქალაქი, მეორეს ვერ იყოდი ისეთი ქალაქი, იყო სხვა ქალაქებს ქალაქი აღარეთ და გადავიარეთ ამ ხიძზე, გამოჩნდა ძველი კედლები, ძველი ტაძრები, ძველი კოშკები, ეს ძველი დიდების ნაშთი კონსტანტინოპოლის, გავიარეთ და მივადგეთ საბერძნეთის საზღვარს. ვიფიქრე, რომ აი ეხლა ალბათ ამ უნდა დავაგარიშოთ საბერძნეთში და სულ ქონდა ეს აზრი, რატომ დაუშვა, რომ აი თურქეთი დღეს არ არის დაკვირდებული და ასე სულ ქონდა და სულ მალე უფალმა ასე ვთქვა, დამანახა ფლამატლი. თუ რატო თეორიულად ვიცი, რატო აი პრაქტიკულად ეს მოხდა საბერძნეთის საზღვარზე. რო გადავედი, მოვიდა ავტობუსი, სულ აიყო თანამშრომელი და ავტობუსიდან გადმოვიდნენ კაცები და ქალები, დაახლოებით ქალები იყვნენ 30-40 წლის, თუ რამოდენიმე 6-7 ქალი, ყველას ეცვა მინი კაფე, როგორი კაფე ცე მოკლე კაბაკი არა, კაბაც არ იყო, მე მგონი არაფერი არ იყო. და აი ეს მოცოფ ხეობა, იმდენად გაოდი ახ ბოლოდ მე პირველი გასვლა ჩემთვის და იმდენად გაოდი,
მოდენა რო ფიქრობდით ის მუსულმანები როგორც არ და აქ ამ ქრისტიანებს როგორც ვია და ირწავე მოვიდა ის საწირო აი ერთერთი მისისი გაიყო რატომ დაკარგა ახალმა აი ეს ასეთი მიგამიწებს ტერიტორია და მე სამეძეთში რო გადავედი და ნახეთ ყველა ქალაქი მოხუც სუკას გაფთავს უშნოს ლამაზ ფეხებს ყველა ასეთო მოკლეკა ისეთ მოკლეკავა რო აი გააცავცება ესეთი გამე ну მე ვიფიქრე რომ გამოცხალია უფალმესეც დაუკვა მათ ის რო ეს სამეძეთის ტერიტორია დაკარგა ну ახლა ასიურად ესე იყო მაგრამ ის ნახეთ ჩვენ არაჩვეულებრივი ხალხი არაჩვეულებრივი მოწმე ქალები ორმაგა ჩასული და ასე შემდეგ და თქვა ჩეშმარიტი აკადემიური თემი მიდია საფუძველში და მეფა გაანგავს და გაახალოს. შემდეგ ჩვენ ჩავედით უკვე მივადგენთ ხო ჯერ ულამაზესი ქალაქი თესალონიკე გავიარეთ დიმიტრი თესალონიკელის არაჩვეულებრივი უძველესი ტაძარია მოვილოცეთ და აი მივადგენთ ის დასაწყის ატომის და აი ნახევარკუნძული 80 კილომეტრის სიგრძის და სიგანე ზოგან 3-4 ზოგან 8 კილომეტრი. მივადგენთ და აი უკვე გემბა გემზევა დაიწყა გემი და ატომის გასვლა დაიწყო მოგზაურობა. ესე იგი ეხლა კი მივხვდი რომ მე როგორ ნამდვილად დავუშვებ უფალო ატომის თავზე ეს გავგანეთი და გავედი გემბაზე, გარეთ გავედი და სულ ცხოველზე დავედი და უკვე ბათონის თას და ხალხი შიგნზის სასადილოსავეთი უკვე ჩამს, ხალხი ჩამს ეს შევარჩიო გამოდი. დამეწყვე ხე ესეთი აზრი. ნუ აი რა ჩამე ბაცო ათონის თასზე მოვიდე, რა დროს ჩამა, რა დროს სვა, სმარი ერთი სუკანი მაშინე გამხდარება და რა გამიწვა. ეს ერთი სუკანი რაღაც დიდ მულს ჩამდა შევარჩიო და მე კი აი ამას რა უნდა ეხა ეს აკონის თაზე მეკი და ესე გაკეთდა ჩვენ და უცე მომივიდა ესეთი აზრი რომ აი ამ გამოსთვის გამოიხა რომ არ იყო სულთავა ღირსი და ფეხი არ დაადგა თუნდაც და ისე შემეშინა და დავიწე პირით აი რა кай და როცა დაფიქსირე შეცოდე და ესეთი აზრები მომივიდა ჩამე გენაცა რომ არ ესეთი აცოფის გამო და სტაციების გამო არ ვარდაეშო ძალიან შემეშინა. თქოს ვერ გამოდიდა ფეხი აფრიკის ქაზე და აი გამოჩნდა დოხიანის მონასტერი, ეს არის ის მონასტერი სწახშემწე უარი და ჩვენთვის ყველასთვის ცნობილი. შემდეგ კიდევ ერთი მონასტერი პანტელეიმონის რუსების და უკრაინელების მონასტერი, სხვა მონასტრები და მივედით ცენტრში, ნავსადგური, რომელიც არის ცენტრალური დაბლში. დავადგი ფეხი და აი მე გამოდა დავაფიქსირე ათონისტაზე ვიყავ, მაგრამ აი არ მეჯერე, რაღაცა ისე ვიყავ. სხვა სასურველ პირებს ზუსტად ამას აღნიშნავდნენ, რომ ვიყავით ათონისტაზე, მაგრამ არ მჯერე. და დავჯერდი დაბლში და გადავიარეთ ეს ათონისტა სიგანით ესე გადავახეთ და მივადგენთ ივერონის მონასტერს ძმანოდა და მე მახსოვს რამოდენიმე ჯერ ვიმზავრეთ ათონის თაზე, მაგრამ ყოველთვის ივერონის და განსაკუთრებით პირველად ივერონის მონასტერი რო დავინახე რაღაცნაირად თავისით მოდიოდა წრემლები ძმანოდა და თვალები თავის არანაირი განცდა არ ჰქონდა რომ ვიყავით სხვა ნამდვილი განცდა ჰქონდა რომ ვიყავით საქართველოში რომ ვიყავით ში არაფერ უცნობას არ გძნობი იმდენად რაღაც ეთქობა აი პირველი შემოსა მადრი ჩული წმინდისა ქართველ წმინდანების მიერ დავანებული იმდენად იგრძნობა და ეს ქართული სული იმდენად იგრძნობა რომ მე მგონი აი ნამდვილად აი ისე ვიყავით როგორც საქართველოში ვიყავით თითქოს საბერძნეთში მაგრამ აი ნამდვილად საქართველოში ვიყავით აი მივახლოვდი კარიჭეს მივახლოვდით შევედით კარიჭესთან მირამი მითანი როგორც მახსოვს ოდნა და აი გამოჩნდა სამი დიდი მამა გიორგი თაცმინდელი, ექვთიმე თაცმინდელი და იოანე თაცმინდელის ხატი. შევედი მონასტრის ტერიტორიაზე საოცარი იყო შეხვედრა
იველის ღვთისმშობლის ხატთან საოცარი ბრძოლა იყო ძმანოდა დანო ჩვენი ციტრო იველის ღვთისმშობლის ხატი თურქებმა რომ გაძარცვეს ათონ ყველა ხატი და მოქროულობა სიმდიდრეს გამწაიყეს რატომაც ვერ მიეკარნენ იველის ღვთისმშობლის ხატს იმიტომ რომ ალბათ არ ვიცი ახლა მანაირად შეიძლება ისე ძალიან შტაბეჭდავი სახია ღვთისმშობლის ორდინალში უნდა მაგრამ თურქები ამბობდნენ რომ ეს ხატი როიმზირება არც ერთი ხატი და ეში და აღარ დააკავეს ხატი არ ეკარებოდნენ ესეთი ცნობილი ამბავია ათონის კაზზე და აი გავამწესეს ოთახებში კელიებში ძველ კელიებში სადაც ჩვენ საოცარი წინაპრები ჩვენი ქართველები ცხოვრობდნენ და აი ყოველ ტკავეს იმდენად ყველაფერს ვეფერებოდით ყველაფერს ყოცნიდით მაგი და სკამი კარა და ყველაფერს მინდა იყო ტყვერიც კი ტყვერი ესე გაიგო ტყვერსაც კი ესე ვერ უყურებდით უბრალოდ ესე იმ ტყვერსაც კი სახეზების სვეტი სადმე ტყვერი იყო იმდენად წმინდა იყო და ისეთი განცდა ჰქონდა ძმანოდა დანო და აი მე მინდა გითხრათ რომ ათონის თავზე აი ზუსტად დღევანდელი ხსენება დღევანდელი წმინდა მამათ ათონის თავზე გავწინებოდა აი მათი მადლის გამო იდა ფილოსოფიისა და საღვთისმშობლის წინ პეტრე ადგილი ათონის და წინამძღვარი ათონისთვის იქნება ღვთისმშობელი პირდაპირ ხირული სასწაულები ხდება ძმანოდა და აი პირდაპირ როი მოგზაურობს კაცი პირდაპირ თავის თავზე ნახავს ხირულ სასწაულებს მე მინდა გითხრათ რომ ქონდა ბედნიერება ნახე სიცოცხლეში ბერი პაის ორჯერ შევდი ამები ბერი პაის და მესამე ჩასვლაზე უკვე გარდაცული იყო და ჩვენ მოვიდოცეთ უკვე ათონის ფაზე არ არის დასაფლავებული თავის სულიერ შვილებს დედათა მონასტერში ერთად და ერთ-ერთი დედათა მონასტერში დასაფლავებული და წავედით აუ მაინც დრო არ ქონდა მაგრამ აუცილებლად გადავწყვიტე წავშვილო და მოვინახულე და გარდაცვლილი ბერი პაის. პირველად რომ ნახეთ ბერი პაის იყო მარტო მიგების რეალიზაციის ჩუქების საათები და სულ მარტო შევდა. და ცოტა ხემო დავისვენე სანამ აისის ელიასთან მიხვიდოდი ოდნავ აღმართულდა აგეულოდა იქ იყო მაგიდა. და მაგიდას ეს სასულიერო პირები შემოუსხედით და ნახათ ლუხუმი იყო იდო ეს წესი ათონის თავზე რომ იყო ნახატულობის უზო არაქს და ყავას და ციცხას გაზრდა პირველად მე გაჭირდა აი დამიგოხა რომ მოიხსნა და ჩვენ ახლა რა არავინ ვარიყო აღარ გვინდო და აგვეულ ახლა დამგინდოდა მაგრამ რაღაცად ვერ გავდოდი და თურმე ამ დრო სამხაულზე მოსულა ბერფაის და გვიხურებს ჩვენ ლაპარაკი და მიხვდა რომ ესე ნახატულობზე ლაპარაკი ისე გავიყო თუ არა ისე მოგესვა ხმა ლუხუმ ლუხუმ აიხედეთ ბერი პაის აიღეთო ჭამეთ ივანიში ხოდა ჩვენ წამოხდით და დავიძარით რომ მივსალმებოდი და როცა ხუთო აგვეო მაგრამ ასე იქნა არა მოხუდით ლუხუმ სანამ არ შეჭამთ შეჭამეთ ნახა ტყუნი ავედით მოგვეფერა და დაახლოებით 3 საათი გვესალმებოდა ძმანი და არავინ არ 3 საათი 2 საათი მაგაც და დაგლოცა გამოკითხა ყველაფერი და ბოლოს დავიშვიდო და წამოვედი. მეორე ნიშნაზე, მეორე წელს აის უამრავ ხალხი და ასე ვთქვათ, როგორც ყველა ჩვენს რაღაც სიგნალები რომ გამოგვიყო, დაგლოცა მოგეფერე და გამოვიშვი. და უკვე მესამეჯერ როცა გარდაცვლი იყო, რომ ჩავედი. დრო არ ქონდა, მაგრამ ძალიან გვიდოდა მისაფლავის როცა გვენახა მისაფლავი და აქ დედათა მონასტრები 39 საათზე იკეთებ და ვეღარში და იყო უკვე 8 საათი და სადაც იყო დასაფლავებული არის ერთი პაისი მისვლამდე ერთი 2 საათი იყო საჭირო და აზრი არ აქვს მეორე დღეს მოვიდა მამა პეტრე ბარამიძემ დაიჯინა რომ უნდა წავიდეთ უნდა წავიდეთ უნდა შე ვერ მივალ უთხარ ვეღარ ვას წავიდეთ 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 და რომ მივადე კიდე უკვე აცნახევარი იყო უფრო ვიანდა და აკეთებდი
Παπί δεν τσάμουσο, στο Αξάρα. Δα, αμπρός, μάμα από το τρένο, αλλά μην ξέρω, παρόν με τσάμσορο, αϊσί, τσμίνταρια δερο, αϊσί, αουτσίλεμπλα, τα μεχμαλέτα ρόγωνος, ασύν μη βιβό. Στο τσχάλμα έσερε, έχρατς, μη βιβέρετε, έχρατς βιβούρεψου, δα, αν αυτό δεν τα ήτσκο λοτσά, και έτσι όταν έσερε καλύτερο, αε χάντα βουγγέρα, τα ήμπρο, τα ήγινε, αε χάντα ήτσκο εσέ τσχαλάτσε, αμπούτα, άντρος, μάμα, Πέτρε, Βόρσουλοντα, Σουτσότακα, Σουτσούτσικα, Μόρτσικα, Μακάδε, Σκόλωνα, Μοντία, Δέταρτα, Μόνα, Γάξλε, Τσίσκα, Μίχα, Σκούμα, Ριχάουτα, Καμπίδε, Μισκούμα, Γάξλε, Διουέτι, Γάιο, Τσίσκα, Τόβε, Τρό, του Σέρβα, Σέμοβατα, Τζέτσοτα, Σέμοβα, Γάξ, Μόλα, Παρακέστα, Μόρτζα, Τζίτσα, Μίβιξ. Αεσέ, Αμόξι, Αι, Ρόγκορτ, Ασκάρα, Μάσιν, Μίβιξ, Τσχάμα, Αισί, Μάσκαρα, Ιπορ, Αι, Γάρδα, Σουλίσ. Σούλη πίρταπιν, ρεχμαρεμόντα ρο, μισούλη παύλ, μισ σαπλαουζέτα, ζάμιαν, τίτι, ψυχαχούν τα βόλ. Με ώρε, ράτς μήντα, γάμιξε, σάσα ουλί, όμερ, ζάλε σούρα, τσέν πλάτσι, άτομο στάζε, έσυχο με ώρε, μπέρι, ρόγορι μπέρι, ζεβά, άισι, σε την γάμου τσέουλη μπέρι, είπα, ειδούσεψ, απ, στάρετς, χωρένουνε, άμπο, πέρασελί, τσέουλη μπέρι, ίσατς εκείτχεμι, σούλη εξάντηχεψ, α, έσυχο, Περίκο, Μάξιμος, όμως ξόρωπτα, Ιβέρις μοναστρής, τέτσι, σαν κιλόμετσι, άσενα, πάταρα, πατζάρι, πάταρα, τέτοια, τέτοια, ξόρωπτα. Ήκουε κόντα, τάβησε σαπλά, σώτσχας, γάκε τέμι. Έτσι, να ταμπαντεύεις τέτοια, άτα σχράς, σαν τσχρά, έτσι, να, δα, όβελτσε, σέλοντα, σύχτους, μάκλατς, είσαι, είπω, μαγαμέρε, ωρία Εγώ να ρωτάει ο Βελτσέρ Γκάρντα, η Σόπιτα Μπέλο, η Γκάμπι, η Τσέρα, η Σέφη, η Σουήτα. Εγώ μου ξέρει, η Σάμπι. Εγώ μου ξέρει, η Σέφα Γκάρντα, η Σόπιτα. Τα ει Μάξιμο, είχο, Τσάλια, η Σέφη, Νάτχουν, ο Γκος Πάι, Πάι, ο Κόντα Κάταγερ, Μάξιμο, Γκάρντα, η Κέρτζο, η Κάτσα, η Σέφη. Μάγκα, Ζάντζι, η Τσέφη, η Μόχτε εσύ τι ρά, αι ήρθαμε σε αυτά όλοι με τις άντρες που είναι τρέτ μάτς. Σάδι, ίσα, βάχσια, εσύ λίπο, όλοι τράπεζ, δίλης, τόρμετζε, σου άντρες τόρμετζε, σαλάμος έτσι. Αν κατάξει με ποτέ, άρα ούτε αξιόντας. Είχο, ούπε, είχο, σβητισά, εσύ τράπεζε τα ούτε, και ψίβε. Τα μόβιλα πέρα κοφτώ. Αι, ήταν μόδιο. Τα μόβιλα παρακολουθούν. Μόδι, δεν μάξιμο, σχεδόν. Τρεν, να μην πάω τα μαγά. Λάθα που έχουν έρθει, μα είχε έρθει. Ήχ, μα είχε έρθει, μα είχε έρθει, μα είχε έρθει. Σχεδόν, τα σούλη, σα είχε έρθει, δεν τα όλα παρακολουθούν. Σχεδόν, τα μάξιμο, μα είχε έρθει, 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 μα είχε Έτσι όλοι σύντομα είχε με στάουσι. Δα, χω, σαν να μάμας σάουμας γαβαντζέλευτε, έτσι να μην τα νύχτα. Ήρβε να προμήμενε τη Μάξιμος τα. Μάξιμος μα είτσο τα γουσούν, διότι να μπλάμπρος. Δα, μόχουτσι είχε, ζαν, νίτσι τα τύχνη σου έβγεδοντα τα. Προμήμιδοντα, σέχεδα όντα έτσι ούτερες, μήμιδοντα που τπάρχουν, δεν είναι ρότσο που τρέν Από τα μίλια με όλε τι εχέντε, με τα χάρο, τα δάσαμε. Με έτσι, σαν να πιάνει ένα σαν πάνω στο τέλο, και έτσι το καπλάχο ήταν. Είστε σέπε, σύνταρο, δεν είναι σπίσου, αλλά μου. Γάμα, κάμε και τέλο, τα έξε και μισού, σαν πιέζε, ο αμπού, χάρο. Μην πικρέτε, βέτσι, μα είσαι τρα. Λαχό, ήρω, δεν είναι Έλα σου τα χάρος τα, δεν σου πει τα χάρος, μη πικρές πέλας χάρος έλεγε. Άου τζέκι, όχλε, ψάου γρόπτα, άντρος, Μάξιμος, ουέουνεβα, έχ λάδεκι, ήτσι κάβε τσάδιτ μοναστερσιο, τώρα βάχσαν σου ερμιούσε. Τα τάνος, σράφα τσάδιτ, τίτκι μη σύρμιλου. Ου, τσέμι πικρές χρόνου, δαίγαν μόχουτσι, άδειουσι, ούπε άτης να χεωαρί, Ήσα, ρίς να χελάρει το σαν αυτοί το τέτσι άτιμο το να τίθμιστα, ή πήγε τα ήγαλα, όπως θα κοντούλα, μπίσω έτσι.
უკვე დავეშვიდობ და მოწაკუთრო და მაინც რადგან ვაკურხა ვი აი ესე მოდი ესე სწრაფად გავიარე და გავიკეცი და მივდივარ და შევედი ჭიშკარში და რა ხედა დირექტორ ვახშამის ზარე და მართლა ცივილი თუ არ მისულიყავით დახურეს კარი შევედი და დახურეს კარი აკვირვებული ჯვარს ვიწერო ადიდებულს რა და ვეუბნებით რა მოხდა რა მოხდა აი რაღაცა მოხდაო და ატომის რომარასოს ისტორიასო არაზუსტ აუმიანებია ვახშამს აი ესე ორი საათი გადაიყო ეს აშკარად სასწაული რომელიც ნახეთ მაქსიმუსის აი ეს ნიჭი წინასწარ ხელის მაგუდა და ასევე მე კიდე გავიხსენო კიდევ ერთი სასწაული მაგუდა და აი როგორ ცხადად ხდებოდა სასწაული ატომის თაზე ერთხელ მე ტერფიანი ვარ ძალიან მიჭირსიანი ძალიან და ანას კიცი ავიდეთ ეს ერთ-ერთი მოლოცვა ერთი მამაო ერთი ერისკაცი და ეს ანას ძალიან ზევითა ძახშოს ძალიან ზევისასეული მე ვთქარ იმდენად დაყლილვარ ვერ მივახცევი და მე სხვა მონასტერში დაგემოდები და ხვალ ისე ერთად შევიკრიბოთ არა ვარაო და წამიყვანეს კაცი გამსწაიურო აღარ ხოდა არანაირი ძალი და საწოლზე რომელიც საწოლის მიდგეს ეს შენ საწოლიო აი დავერდე და ვერ ვგები და ლოცულო პეტრამეს ხა იქო იწება ლოცვა პეტრამეზი ელეკიდე ლოცვა მე აი ეს სიწმინდეების ლოცვა ხა ყვარი კიდევ გამოწოლილი არა და არა მაგ ძალა მართლა ჩემი და უ გამწარებული ლოცულო ფიშოპის ხატი ეკიდაკევიაში რომ ყოლაც კიდე ფიშო დამიფარე აი ხო ხედავ უბრალოდ არ შემიმია და რა გავაკეთო და ამ სიცხვილისგან დამიფა და ასე და მოწვაში ვარ დაწამაწიაში ვარ და ირეკება ზარი როგორც ბერი გამოვიდა ყველანი მოდიო მე ვერ ვიგები ყველანი მივიდა და მესმის არა მესმის როგორ მე ვიმა დამის მაგრამ ეს ყველაფერს ხედავ ეს თურმე ამბობს დღესო ა ვერ ჩამოვლენო განდებილი ბედები არც მოწვა იქნება არც დაბეზი იქნება არც არაფერი არ იქნება მარტო დაიშვენებო და ხვალ მიراس იქნება ეს აშკარა სასაუბრო რომელიც კიდევ მე გადავხდა თავს და კიდევ ერთი ასე ვთქვათ სასაუბრო დოხიარიოს მონასტრისკენ წავედი ძალიან დამინები უღერტეხილი გადავიარეთ და სტრაფშეთზე სადაც არიდა ვეღარ დავდივარ იქაც ფერზე აი სწორ ადგილზე კიდე მიდიობი და მე ეცემა აღმა ვეღარ გავწელი და იქ ზღვის პირას გაშენებულია ლამაზი ესეთი გადახურული მოსაცდები მოსასვენებელი დიდი ფართე სკამები და იმ სკამზე დავწექი ეს რუკჩან დავოვიდე როგორც ბალიში თავზე და მორჩა ვეღარ ვიცი ესენი მეუნებია წავიდე სიცხვილე მე ვთქარ მე ვერ საწვეცა მინდა თქვა წავდი ვერ მომდიო წავდი არ ცხვენია უკაც აკვარი კიდე მე ვთქარ ცხვენია და ვერ მომდიო ესენი წავდი მე წევარ და ხედავ ეს ეგეოსის ზღვა და ხარ ვერტი გამოხდება ჩახდება ზე ჩადის იმ პორტოხის ტყე ეს პორტოხალი და ჩამოვარდება ჩემ თავში არ გომაცანი და აიგე ვიდე მოკლედ ვარ 60-ში აი 60-ში გამყოფი ვარ 60-ში იმედო თქვა და ესე მოვიდნენ და მეუბნები რა შევიშვი მოგიცარ მოთხრა და მოგიცნე ვერც წევარ ეს და როკ არ გადავისვენე ზეცო ჩავიდა და აცივდა შემოდგომა და აცივდა უკვე აღარ გაიძლებოდი და ხედავდი რომ ჩამოგნებდა და მოდის ვიღაც ბერი ფანი ვინახარ ჩვენ ხო კარტონებია ბერი ახალი და არ შეიძლება ასე არ შეიძლება წამოდითო წავიყვანე შენიშვა მივიყვანა სახშეთზე ხარდან მე ვიდროცებ მე ვავაშვის და დავიცი აი ესეთი სასწაული ერთი კიდევ ესეთი სასწაული იყო რომ მე ძალიან გამიცდი მიწისძვრას და უფალმა დავიფარე ისეთ საშინელი მიწისძვრა მოხდა და მე დავიფარე რომ შემევიზნო ეს მიწისძვრა ვერ მიგცენ და რა აი ზუსტად დოხიანის მონასტერში ერთ-ერთი მოგზაურობის დროს ძალიან გამიძლები
დაბინები კერის ვერდით იქე იყო აბაზანა და დავინახე დიდი ჯოჯოებს უეძახე ძალიან დიდი ხული იქ ესეი შემოსასწორში და მამებს ყოვე რომ მე ხა უნდა დავიცინო მე კარები არ დაყო ღია თორე ხული კი შემოვაბრუნე დიდი ხული კი ამეთქი და ხოლმე კარებს ეს უნდა თო მეაცე დამეცი მამები რაღაცას წერდნენ ფიურებს და ფურმე მიწის რა იგრევა ყველა ასე პრიანი ნაპირდა მე არ ეთქობა მაინც გამეკვიძა მაგრამ არ მიგვიძნია რომ გავიგვიძო ხედავ რომ ესე დახტუნავ წინ და უკვე ზომი დავარდნილია ზომი და მე ვთქარი შემოვიდა ხო ხული კიდე მეგონა ინტერნეტ არ მიგვიძნია ეს ესე და მე ვარ ისე როგორ დამიფარა უფალმა საერთოდ არ მიგვიძნია ესე ეს მიწია მე მითხეს ისე წაშინები მიწიზურა იყო ისეთი რომ მე აი ესე აბულად გადავწედა ეს არის აი ის სასწაულების იმ საოცარი მოლოცვის ზვის შთაბეჭდილების ზვის რამდენიმე წვეთი ძალგადანო რაც მე მოგიხელით თქვენ და მე მინდა დავასრულო ეს გადაგებაც არა ალბათ რა შთაბეჭდილების გამოცემა მაგრამ ალბათ იყო სული სასარგებლოს ამ მონათხრობშიც ამ ამბავში მაგრამ მინდა დავასრულო რომ ექვთიმე მთაწმინდელი რომელიც ათანასეს შემდეგ იყო სულიერი მოძღვარი ათონისთვისა მის ცხოვრებაში ვკითხულობ რომ ყველაზე მაღალ წვერვაზე ფერისცვალების ტაძარი ადა და ფერისცვალების დღეს ასულებ წირავდა ექვთიმე და ყველა სხვაზე მის ცხოვრებაში წერია რომ ექვთიმე გაფრთხილდა როგორც მაცხოვარი ფერისცვალების და ყველა დაემკვიდრა და თაყვანისა საოცარ ფის აი სასწაულს რომელიც აღსრულდა ექვთიმეს და აი ჩვენ კარიესის მონასტერში ერთხელ ეს არის კარიესია დედაქალაქა ითვლება ათონის ერთი ქუჩა აი ამერიკული მეცხრამეტე საუკუნეში რო ქუჩები ამერიკული სახელის თუ ლამაზი მაგრამ იმაზე რა თქმა უნდა გაცილებით ლამაზი და იქ არის მონასტერი სადაც არის დასვენებული ღირსასის ხატი ცნობილი ღირსასის აი ამ მონასტრის გავე ფასად შესასვლელი არის ხუთი წმინდანი გამოსახული. ჩვენ ვითხრესო ეს ის ხუთი წმინდანია, ვინც ითვლება ათონის თავზე გაწმულ მამათა ყველაზე დიდ ხუთ წმინდანად. დიდი გულისხმობს გავემართე და მინდა რომ ახლა იყიდო თქვენ ერთი მარცხი. მივაძეთით და ეს ამ ხუთიდან წავიკითხეთ ერთ-ერთი. ეფთიმიუს აგიონოროს რაღაც ეგეთქმე თაცმინდები რაღაც საფარად. ასე რომ აი ეს უდიდესი წმინდა ეგეთქმე თაცმინდების მამთა დამო არის იმ ხუთეულში. ეს არის ხსენება ათონ მამათა და აი ამ მამათა ყველაზე წინვარდა და ყველაზე დიდი წმინდანები ვინც იყვნენ ეს იყო ერთ-ერთი ეგეთქმე თაცმინდა. ასევე შთამბეჭდავი იყო ორი კიპარისი დარბო ათანასემდე ექვთიმე მეგობრობის ნიშნა. ეს კიპარისი დარბის როლის ათანასის დღესაც არის ეს კიპარისი ორივე და მოხდარა ესეთი რომ ექვთიმეს კიპარისი უფრო დიდი იყო ყოველთვის და ათანასის უფრო პატარა და ნუ ახლა იქ არაჩვეულებრივი ბერები არიან მრავალი რომლებიც ჩეშმარიტ ქრისტიანი ბერებია მაგრამ რაღაც ეს ნაციონალური ესეთი ისეთებიც არიან ძალიან რომ ერებოდნენ ქართველები ციხმე როგორც ეთყობა და ესე იგი აი ესეთი მერძნების გავაცხედათ აბრახდნენ რომ ექვთიმეს კიპარისი რატო უფრო დიდი და ათანასის პატარა და ადგენდა გადაჭრას ექვთიმეს კიპარისი ესე იგი დაანდავლეს და უფრო მაღალი დატოვეს ათანასის კიპარისი და რამოდენიმე ხნის შემდეგ მოხდა დიდი ესე იგი ჩეკაფუხილი და მე ჩამოვარდა და ზუსტად იმ ადგილზე გადაჭრა რა ადგილზეც იყო გადაჭრილი ექვთიმეს კიპარისი და გაათანადრა და ნუ ამით მიაღწია რომ ეს სასწაული არ არის სასწაულების მომდა და ათონის თაზე დღეს არის ასევე წმინდა რუსეთის საწყალზე გაწმული მამათა და დედათა ხსენება თქვენიც რა
დიდი წმინდანები გაბრუსებს და აი მე ყოველთვის ესეც შეგძნება მაგ არ ამგონია რომ თუ ოდე ეს ნამდვილად ასე იქნება ყველას ესეც შეგძნება ყველას ყველა ქრისტიანს ვის გამოკითხეს ყველას ესეთი ძნობა აი სამწუხარო ჩვენ შორის ორ მართლმადიდებელ მოქალაქეს შორის მოხდა ესეთი საშინელი დაპირისპირება საშინელი ძმანობიდან ჩვენ ვიცით რომ რუსეთი არაფერზე არ დაიხედა უკან და მას დაიხია მაგრამ ნუ დაიხედა უკან როგორ შეიძლება სულ გავენადგურებდეს ამის დიდი შანსი მოხდა ვახსოვს ის დღე მაგრამ აჩკარა ჩვენ ხედავთ რომ უფალმა დაგვეთა აჩკარა მე წავს რომ ეს იყო რაღაცნაირად ზეცაში შეტახება წმინდა რუსეთის წმინდანებს და ქართული წმინდანებს შორის და მათი ზეგავლენით მოხდა რომ იქითა და აქეთა მხარეც ჩაცხნავდა და რაღაცნაირად ეს შუღლი არ გაგრძელდა. მე ამის ღმად წავს, აი ნამდვილად წავს რომ ეს აი ამ წმინდანების დამსახურებაა და ასევე მინდა გავიხსენო სერაფიმ საროველი უდიდესი წმინდა მამა. რუსეთის უდიდესი წმინდა მამა ძალიან უყვარდა საქართველოს. და სერაფიმ საროველი როგორც მე ვიცი გადმოცემით ამბობდა თურმე რომ აუცილებლად კარგად იყავით საქართველოს. და მოუწოდებდა ყველას და ამბობდა რომ თუ საქართველოს რუსეთი დაჩაგდებს რუსეთიც დაიჩაგდება და თუ დაშლის და მართლაც თქვენ გახსოვთ ისტორიიდან ჩვენ გავიუქვეს პატრიარქობაც გავიუქვეს მეფეც და სახელმწიფო თითქმის დაშალი შეიერთეს და მართალი 100 წლის შემდეგ ყოდა კიდე მეფეც მაგრამ რუსეთი ზუსტად იგივე წელს ჩაგდება იცით მეფე გადმოაგდეს და იგივე რაც გაუკეთა საქართველოს იგივე დაემართა რუსეთს. ნუ აი ასეთი შეგნება იყოს რუსეთის მხრიდან, მაგრამ ნუ ჩვენ ქრისტიანები ესე უყურებთ. ჩვენ ვერასოდეს ვერცერთ ქვეყანას მათ შორის რუსეთზეც რომ ყველა მთელ რუსეთზეც რომ აი რუსეთი ცუდია და ასე შემდეგ. ჩვენ ვიცით ყველგან რუსეთში მოზამბიკაშიც, ეგვიპტეში და საერთოდ ყველა ქვეყანაში, ცუდიც და კარგიც. და ჩვენ ვიცით, რომ ყოველი ადამიანი ქრისტიანია ბუნებრივი. ამიტომ ყველა ადამიანი ვარ და ზიზღი არც ერთ ქვეყანაზე, მათ შორის რუსეთზეც, არაფრით არ შეიძლება ზღარო და დაბრუნება. მიუმეტეს რუსეთს ესეთი წმინდანები ყავდა, ჭეშმარიტი, რუსი, ვინც არის მართლმადიდებელი, მასაც ესეთი აწყობა უნდა ყოფილიყო საქართველოსადმი, რომ უნდა იცოდეს ეს არის ღვთისმშობლის წირკვეთი ქვეყანა და უნდა უდიდეს პატივცემდეს თუნდაც ამის გარდა. შეგვეწიოს ამ უდიდეს წმინდანებს.